Dedamitsis uzrunvel momaval saptxe, didma ushvelebelma burgerma sheukhmda. Nasam goridan katsi gaasuka, romelits hamburgers daamartsxebda. Didi pirit da upro didi kuchit. Es brzola daitsqo. Sheni dedash. Მოგესალმებით, მეგობრებო, როგორ აღარაცა ეს ნიშნო რა ეს ა წინა ვიდეო კარგად წაიყო დიდი მადლობა ამისთვის დიდი მადლობა დაუბრუნდით დიდი მადლობა რომ სტუდია გვაქვს დიდი მადლობა მამას დიდი მადლობა დედას დიდი მადლობა რუსეთს რომ ჩვენი ქართული სიტყვის მნიშვნელობა გვასწავლა დედ ეს ნიშნავს რომ თლიანი ემოციები წავიდა რუსეთისკენ გინების განხრით სოლიდარობა ისევ და ისევ უკრაინას მაგრამ ამ დროს სანამ ჩვენ აქ ვიბძოთ და წყალებს ვიბძოთ იმიტომ რომ ბიჭები მართლა ბრძოლობენ იქ და რითიც შეგვიძლია იმით ვიბძოდით დღევანდელი პროდუქტია Porque are sua ina pizza di Roma, anu Roma's pizza. Moklet, pizza di Roma da shekolet, patara isini? Ah, okay, idea ak sachikos, qleoba iseu dabrunda chiko, albat shegoimchna uke qolas. Idea ak ro sanam sachmas ganvikhilavto, manamdeo sopilioshi ra khteba, egeni mimovikhilvoto. Ruset saranari tsinslo ara ak Ukrainashi. Anu dachne tavis adgilze. Anu, ai მოიტა შემაყოფინემდე დარჩნე რა მაგათა აჯმევინებენ რუსეთში ინსტაგრამი დამბლოკეს და იქაური რუსი ინფლუენსერები ტირიან წარმოიდგინე რა უნდა იყო ადამიანი რომ შენმა ქვეყანამ სხვა ქვეყანაში შეჭრა განახორციელა ამას სპეცოპერაცია დაარქვა იქაური საავადმყოფოები საბავშვო ბაღები სამშობიაროები დაბომბა და შედედა მეულოდ გეხარ და ვიმე ეხა ვიღაცა ყლე გასრიებულმა რუსმა თავი მიიბა მაკდონალდზე მაკდონალდზე მიიბა რომ ყლეზე კიდიაო ანუ რას აკეთებდო მაკდონალდზე სადი და კარებს მიიბა თავი შეჭემა ანი მე მე право закрыться То, что они закроются, это от враждебности. Ко мне и ко всем моим сограждан. Ай, Макдональдс, миба тави, да. Рагине, ха, Темура, именно. Камарзе гамо уйба, что они тави, игре матрио. То, а кто-то хохтеби, ну, рагацеби, шеицу, а геополитика, что, а как че, либо уртетоби. Дави, тут, мол, лапарак, и даже киши, и накам, як даже, да, рагацеби, дави, лапарак, вот, мог, друари, орасия, тазлеват. Эй, орасия, тазлеват. Пилоцал, ты говори, орасия, тазлеват. Ai mi-a dat sala gebelia. Ah, rebi, gaketa, sua urda ura. Gregor, ora se atase de ort. Didi madloba, ora se atase de ort. Anu, es, ce tu ești nou, ora se atase de magat. Gmet m-am și dobit gam cu da, gmet m-am pe iad zagaci, ura, zmau, mara. Da. Random te-am mai uita. Ce ești cu ora se atase ca zem? Absolut, are tot te-ai viața, are ce ceva. Gata, mă colimer, mă gizden, am când random te-am discutat, ura, atari, ura, kada. Aise. Orașe te scăze, va pira de tro, absolut ca uitum taze, cam u cane buli ca uit da, din distol baze, ze dau che buli ca uit. Magram, ara pe stan mocțem da tarsu tuken, ar ce n-ar mocțem da ara pe stan. Tam tom, șeu tuken da obrot, din mazluma, orașe te scăze, ce știți, ci gre mi hat, da, ce n-ai hoți, zma ca sunt zma, da, ara ca să Ai ar ce n-am șiro ige din mațe, da, baș, șenim tavari, da pire bara, ike nebotau. Mă uit parot, s-a n-am druar. Ავი ღოთეს ფულები მეგობრებო და ყველა მოვიპაროთ. ჩვენ დავინაცილოთ, ბიუჯეტი განულდება, მაგრამ ჩვენ ფული გვექნება და გამოვიზოგოთ. 5-6 წელი გამოვიზოგოთ. მე დაგვენძრება, მე ვის დავაბრალებთ. აი მე დაგვერხა. ჩემი თავი დაპირება იქნება, სად წავიდა ფული? აბა ვიპოვოთ. ავდგებით შეიკრება მეთქი ჯგუფი 700,000 კაციანი, რომლებიც აი ეს დეტექტორები, ყლეო დეტექტორები ჩამოვიტანთ ამერიკიდან. თავრობაში ვივლით. თავიდან შეგვაწუხებს ეს ხმა წვილი და კივილწივილი, მაგრამ ნენელა მაგის თუ შეგემი რომ გავცხოთ, მივადგებით და ამ ფულს რაც იქნება წაღებული უკვე დავაყრევინებთ. მე არ მინდა პოლიტიკაში, მე მინდა ეგ ტიპი ვიყო, აი დეტექტორი რა, აი მივიდა ვიღაცები და სად არის ფული, შენი აი გეურდიო რა. მოლოტოვის კოკტეილის მომზადების რეცეპტი ხოა რიცი რომ გვასწავლოთ რომ რა იცი რა ხდება. მოლოტოვზე მაგარი ვიცით, მოლოტოვის კდება და მორჩავს, ო ანუ რკინას აფეთქებს და მორჩა. იმენა რუსებისთვის ვიცი, მახარაშვილის შუბა, ესე ქვია. Шуба нам цхარია რაღო დიდი ან махарашული შუბა ქვია ამას რას ვაკეთებთ ესე მაიონეზი სალათი მაიონეზი სალათი ჩოლობებს შუბას ვაწყობთ
ამაში შიგნიდან თევზის კონსერვს ესე უდებთ და გარედან პატარ-პატარა ნახევარკილოვან დინამიტებს სვადებთ ესე. და ზევიდან ისევ და ისევ სალას ვალაგებთ და ვკიდებთ ქალაქის შემოსასვლელში. Mania, modis, nu, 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 საჭმელი ჯერ დავწოთ, ეხა იტყვით ამდენდრო გავიდაო, გაცივდებოდაო. არა, თქო, სულ 3 წუთი გავიდა და გაცივდებოდა. სუპი გამოვიძახეთ ქათმისა. ჩემი დედა, იღლიით მოგეტანათ. ესა რა. რამის და შიგ ჩაგიყარე, ჩაგელბო ისე მოგეტანა, მართლა ხმას არ ამოვიღებთ. იმენა, ბებიაჩებსო ჩემი ძმაკაცებისთვის სუფრა მოგქონდა ხოლმე, რომ თან არ უნდა და რომ რამე გვეჭამა და წავთრეულიყავით, მალე ზუსტად ეგრე მოიტანეს. არა, სუპი თუნდა დავიწყოთ ჩემ. თმინი ქათმი. კაიჩი. ბიჭო, თან ისიც არ არის, ეს ძველი პური არის, მართლა გეონ, ანუ გან. აი, სახში გაკეთებული ქათმის სუპი არის ჩვეულებრივი, რა. სახში გაკეთებული დავით, ჩემთან ძალიან თუ წაკეთებდნენ ხოლმე, ძმაო. ხორციალი ყველაფერი არისო. Ageti ყველით. Просто როგორ გავაცალცალკევა ეს? Вообще არაფრის გემო არ აქვს. ბული ხვალდის და ცივი არის, მართლა გეუბნებში. აქ ეგრეთი ვა მაგის. ყველსაც არა აქვს ყველის გემო. А, სენდვიჩი. Хлинк. Фрашуна тести. Ჭყლაპუნობს, ფრირო ჭყლაპუნობს უკვე კარგია. Мара Иафия ის დავიძენია როგორც ვიცი, რა. Satis cu cel cuai pomidori maioneze. Mai am de megum nu care ți-am zbos că ești mai halt segmentul ori news și ești mai fake atu ara fake e guna gamo bicno. Bipolarul iașlo va visa cu a crame cu a gurceo. Bipolarul iașlo va visa ac. Eu ne-am zgaule ba marto am cu cana și cona Stalin s-a mușcat să avise la conia. Calda cat. Masla gen. Stalin calda am იგი შეტაა. ჩუმად გადიოდა ხოლმე გამე კაბები. გორელი მაშუტ კაისტავეთ ვიხუმრებ. ეგ შესაძლებელთან დახვდეთ ქალაქისა. ნურაბიშვილს ფიქრო ბოლო პერიოდშიო. ბიჭო გამოსწორდა. ჩვენ საკითხია, ჩვენ განაცემი ხშირად დავიწყეთ დადება და ნურაბიშვილს გამოსწორდა რა. ჩვენ ქართველებს არ გჩვევია პატიება. აი რაღაცა გვიტყდება თუ არ გვაძლევენ მაგის საშუალებას, რომ ადამიანებს ვიღაცებს დაშობულს შეცდომაზე თუ იმან გამოასწორა, რაღაცები ვაპატიოთ რა. თუ საპატიებელია პირიქით ჩვენ ისა რომ კარგი ადამიანი რომელიც შეცდომას მიხვდა, ჯერ ეგეთი ადამიანის პოვნა ძალიან რთული არის, მაგრამ თუ იპოვე ეგეთი ადამიანი რომელიც შეცდომას მიხვდა, გამოსწორებას იმსახურებს, იგივე ჩათვალეთ მაგალითად ადამიანი რომელსაც დაიჭერენ რაღაც მინიმალურ შეცდომაზე და იმან მოინანია და რო არ უშვებ ციხიდან. არა, არა, იჯექით მო, შენც მე რამე არ გააკეთო. პროფილაქტიკისთვის ციხეში იქნება ერთად. თუდია ხო? ის მიხვდა ძმაო გამოვიდა და ცხოვრების დაწყება უნდა. რაღაცე მოშვებით და ეგრე არის ყველაფერში რა. პატიება არის ყველაზე მთავარი, მაგრამ მე ზოგიერთებს არ ვაპატიებ. ძებ კიდია. ვის არ ვაპატიებდი არაზოს არაფერს? ბრეივიკს არ ვაპატიებდი. ვის? ბრეივიკს. აი ბრეივიკზე არ არის აქ ლაპარაკი ხო რა? ან ბრეივიკი არ, ბრეივიკი უნდა დავხვდეთო. პუტინ, აჰ, პუტინიო ჩამოვიდე ხო და რავი რა, აი თვალებში ვეღარ გიყურებთ ქართველებს და რა. უკრაინელებს და ქართველებს შეცხერილი ვარ თქვენთან. აი მაგ დროს უნდა გამჩენი ლიქვე. შედარებითია ყველაფერი. ბიჭო, რა თქმა უნდა შედარებით არის რა რაღაცა. მე რო ფანჯარა ჩამომტრიე და ოკეი რა, ჩამომტრიე და ბოდიში მივხვდი, მაგრამ ეგ ტიპი ვერც იგზნობს მაგას. ეხა პუტინი არაზრდა შანსს დადგება და მოვიდა. აი რავი რა. აი ჩემი შანსი არ არის. იმიტომ რომ ყალე არის რა. მაგრამ რუსი ინფლუენსერი მიხვდება. ოღონდ ის და გამეჩაგვიდეთ და აი ყებიცა ვარ და ყუბარესებიცა. ეს არის ამინ დორის პიცა. რუკოლას პიცა. რუკოლას. აი ხო იცი რა ნევასება და რატო შევი. რა რუკოლას პიცა სალათი არის. იცა მიყვარს აი ფილმებში რა და რო იწელება და რაღაცა. ესე რო იწელება ხო, ძალით მაინც გავწელ. რომას მაკარონი რო გერქმართ, კიდე ვიტყოდი რომ აი ეს რაყლეობა მოიტანეთ მეთქი, მაგრამ ისინი რომ ჭამე, ვფიქრობდი რომ პიცადი რომაა და შეიძლება ესენი პროსტა აქვს და რაღაცა აფეთ ოსუ
Mai naqine, magis deda mesaji gamomigzavna, shechema. Turketdan tipma ra gatvala, azekha ramas gamoikherebdo, ese ides me momividoda. Dagintra bozo ari es kartulat. Afit olsum bozo. Ai tu shegachet, trakshi, ai trakshi shegachoda razgiza, vitsi? Mai naqines mimartana. Ai. Ai. Miqti kho anu rasatsgida, trakshi ro mag naqinis jog shegachop. Da natslaobi ro ese ga Ai, supis compania, super Roma. Da, ar fi bazar, supis, e tu rom. Pizza din Roma rochi, anu, Roma, pizza rochi, gigason. Ah, arara, na hețule, bai, se dam care, are. E si codam sau i parchi, roar gapucele zgazași, au curier mai roar și ceamos. Ai, și am trăit grep, aratna, zi asta, ale oba gamă ufes. Ai, maladeț! Na hina hireț, am uica la halchi. Ai, ai, e suke schoar, e si celeba. A, rândul, tot trebuie să-l ce-mi. Regăsesc pe asta, tamașia, regăsesc, las samoi, vreau să mă uit, rebe, e garișeni. Chemu, se ce-mi. Adre, cu un dabal, se ce-mi, pasă. E, ha, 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 ha. Ora se zice, ahode, zi, da, zi, da, pire, bine, romeni, se asume, apel. Hinkli scop și mohaș, sau apel, prat, cum, da, vezi, te-a dit, hinkli scop, nu s-a arătat, cop și el, mohaș, tot. Și au zis, da, hinkli, da, da, zi, da, da, mă mire, mă, ce tot, mă, tot, mă, ule, vapsi, am ce de-a. Am, vapsi, mă, tot, da, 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 mi-a dat, da, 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 și mă ucobiro, tu ești gamkinet. Tu ești șulta, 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 deci, eu gândesc că ar fi dacă sunt. Trapeze, titlul meu, op, mă ghidă, ar fi dacă nu de băucat. Asta e ce e sponsor, iată cum am dat. Usa s-o robiți nișani. Ce e ingo, sponsorul tu s-a sluba, usa s-o robiți tot schlit. Madlova, ma tam s-o schlit, ce e ingo, zene, am s-o schlit. Dar, iată cum am dat. Ovel trebuie, nitizgan, let aluri, iar aghi rogul, ga va căsa tu se prame tehnica ar se opso. Mă gura, cam o ce ce crede că vei zgan. Hova câte tu ca hovar de băieți nărceni. Ise și cu deba. E ca vor, pidi gita câte tam colo apăs. Păi, anu, ez, ce ni organizmi, anu, miciul de ez, zuali, vreța, cea ce ni rogamu, discaz, de câteva de greu cu ce var de băieți. Ama zrogurski, țin da ube erau ta, ai. Iara. Anu, nu utca, anu, o zici, ai ești, da uci, e dai. Anu, on, ea ca unde sac și ghiu, iar gaime urătu. Gata, am alet cu ăla, მეზობლები, მეგობრები, ბავშვი, არ საძმაკაცოში არ გამიმეორებ სუპრაზე. გააკეთე, ოკეი, მიჩოვლე ორგანიზმი, აგუცი. გააკეთე. ეგ აი, როგორც კი ხდება, ჯავშანს ხრიტავს და შიგინდან იწყებს გახურებას ეს. და მიკრობები რაც არის იწყებს გაჟღეთოს და ცოცხლად გადნობს ბავშვი, არ გინდა ხოლმე. აი წარმოვიდგინე სოფლიო გაგ დასაყრდნენ ერთ კლასში პუტინს დააყენე გენერალად თუ ჰიტლერსო. გორილი კაცი ვარ, რა ჰიტლერი და პუტინი ყდა მასვი, ბიჭო. სტალინს ამოქოქავდი nu mi-a xurit au dat moș, mi-a xurit au dat rătoga masă de chleo, au dat da xurit au dat, am și cârșim. Da, ma grega a jau, ai xauți mi-a gurile, Iosif bestele nu-i xoam îmi dus, ai xauți cum ai, este iat, este gata, este da, mi-a că Iosif, ce n-a xauți. Și de când am zis, umizne mugza urubistui sau, și de când am atacat un cinema Baikal, și de când urii cinema, jupur tu zepi crop, mocale drogi trat, anu, chain, da, oții, o dată, cați, romelic, șevic, ribebit, dați aval, sadme, romelic, pe canași. Le-am dat în zata, hart, comentarii, și dați, am dat în zata, am dat în zata, am ochidul, magalit. O să dați, cați, nici de sat. Sadme, nu au ribebit, ți-a uitat, gravi, tu ce am uitat, magiz, zile așa cu ceva. O, nu crea și doba e ăsta. Ha, ai mă uitat, ieh. Ai, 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 ce ce mai, așa, me pizza din Roma s-ar ghișeat. Și am de gândit să mai știu că trăiesc o pizza din Roma. Ai gândit la răcete bine, că șala este aici, dar cu câștig de amis. Mă trăim de puli ce gândit ca. Cine asta e ubunevit? Este tip, are, ho, este are lori, ce ulebri, ha? Nu, îmi lari ani lori. Deci gândeam că tot acum aru curept. Cava sub tavă. Să e gal, mă uit, Isa, pei că tu n-ai nici us. Ai mă uit, informații vii, cozi. Am tăiat zeha, am pus dau ipa.
8 ნიუსი და აქედან უნდა გამოვიცნოთ რომელია ფეიკი და რომელია ნამდვილი ნიუსი. ფეიკეთ უნდა აღდი ნიუსების ომი. ესე დაარქვა ძველი ნიუსების ომი. რუსეთში ინსტაგრამის დაბლოკვის გამოცხადების შემდეგ ინფლუენსერებმა კომპანია წამოიწყეს რის ფარგლებში თავის ფეიჯებზე QR კოდებს დებენ სხვა პლატფორმებზე ხალხის გადასაყვანად. Am campania m-am gămat la radgan. Haci zilta telefonit n-a xulob Instagram da. QR codul este gasagibat. Meure telefonit zalien tot asaus. Gasagibat. Poți să niște zile ai iPhone bis talentul și chem deco. Ești are nam doi informe ișeni mi dară. Ha, au n-a xes ce e gwabșe angajament. Cro QR cod da scan de telefonul gicios n-a criteriori ca cro mai me e ha tot telefonul mi ciras da acum alți. Și gat. Რუსეთმა Facebook ექსპერიმენტულ ორგანიზაციად გამოაცხადა, რაც ISIS-ს უტოლდება და VPN-ით შესვლაც ბევრი წლის თავისუფლების აკვეთით ისჯება. ანუ ჩვენ კი აი როგორი სიტუაციაა რუსეთში? კი მჩენიმა რომ დაგმო რომ მოიმე როგორ შეიძლება. ტიპმა დაგმო რომ მომა წყალბადის ბომბი ააფეთქა საზღვართან იმის გამო რომ ვიღაცებს შეშინებოდათ. მაგ ტიპმა და კომუნიზმი აქ და თმები ვისაც ხვანერსაც შეჭლი ხოცავს იმ ხალხს და ბიძამისი მოკლა იმის გამო რომ ჩაეძინა იქიდან. კაროჩე, მაგ ტიპმა იყო და რუსეთის სანქციები დაგმო. მეტი ყლეობა რა გინდა ბოდი? აი ბიჭო, ეს ნიუსი არ ვიცოდი, მაგრამ არც მითქოს ეს მართალი არის. ხო და ეს ნიუსი მართალი არის. ექსტრემისტულ ორგანიზაციებს. არა, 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 არ გამოუცხადები. არა. არა. არ გამოუცხადები ეგრე. ან არჯერა მაგას. არა. სიმართლე არის, მართლა ეგრე ქნეს? აა ეს არ ვიცოდი. ხო, არა, ისე რომ ეს მაგარ ეკლეობას, არავი, რა პრობლემაა ესეც. იმდენი ეკლეობის მე რას გააკეთეთ ეს? მეგობრებო, ჯერჯერობით ერთ-ერთია, არ ნერვიულობთ, ჩვენ მოვიერთ. ლავროვის შვილმა შემდეგ ნიუსი. ლავროვის შვილმა თავის სოციალურ ქსელში ფოტო დადო, სადაც კაბა ეცვა უკრაინული დროშის ფერებში. პოსტი 15 წუთს წაისვლა და შვილმა მოგვიანებით განმარტა, რომ ეს უბრალოდ დამთხევა იყო. აა მეგობრებო, მე ეს მგონია ნამდვილი. თქვენ რას თქვით? აუ, არა, რა ლავროვის შვილმა კაბა ჩაიცვა და აი რენდომია, შესაძლებელია, კი. მართალია. ო, შეიძლება ტყუილი იყოს, იმიტომ რომ ეხა ცუდად წავედი, წაგანო მეგონა ეს მართალია. კი, მართალია თუ არა? ტყუილი არის, ხო, ცუდად წავედი, ეხა შემდეგი უნდა აუგრიო. უკრაინაში ჩეჩენი მებრძოლების ნაწილი TikTok-ზე საკმაოდ აქტიურია. ეხლა მათი მთავარი ტრენდი ერთ-ერთ მუსიკაზე კალაშნიკოვის სოლის დამთხევაა და თავის ქნევაო. აი, ყლებად არის, არა, ტყუილი არის. ტყუილია, ხო. ანუ არანაირი ტრენდი ეგ ვაფშე ვერ გაიგებ, მაგრამ ტყუილია. ტყუილია. 2-2-ა. მართალი ეგ არის, ტყუილი, ხო, ტყუილია. 2-2-ა. რა TikTok-ზე ეგენი ისეც ეგრეა, კანტუზია აქვს. და პოსტა იმაშებიან. დონალდ ტრამპი ერთ-ერთ ინტერვიუში განცხადა, რომ ის რო პრეზიდენტი იყოს, ამერიკული თვითმფრინავების ჩინეთის დროშებს მიაკრავდა, რუსეთს დაბომბავდა, მან დასაბრუნებლად. მართალია. შიგა, შეჩემ, ან მართ. ორი დღე ბაიდენის ფორმით დადიოდა, ბაიდენი ვარო, შეჩემ და ვერ ვიგებდით და რა პრობლემა? არა, ყლეობა, შეჩემ, რა დროშებს. ჰა? არ ტყუილი მგონია. ტყუილი მგონია, ხო? ო, 3-2. შეიძლება ჩანძრეული აქვს, შეჩემ. აი, რატო არ უნდა იყოს პრეზიდენტი ეგ რა მართლა? მინიმუმ ერთი მიზეზი ეგ არის. ახალი ნიუსი: ჯასტინ ბიბერმა უკრაინის მხარდასაჭერად ინსტაგრამზე პოსტი დადო. თუმცა დროშა შეეშალა და უკრაინის მაგალითად შვედეთის დროშა ჰქონდა გამოყენებული. მან შეცდომა 2 წუთში გამოასწორა, მაგრამ ხალხმა მოასწორა შეცდომის შენახვა. დასკრინო, აი სკრინი რო არ არსებობს. მე მგონია რომ ეგეთ ჩაალეებული არის, რომ შეიძლება ჯასტინ ბიბერსო არეოდა ამენ. ბიჭო, ეგ ხო პონტი იყო, მაგრამ კაი არის რაღაც მომენტში რა. აი ბიჭო, ეგ რა უნდა გაიგო ხა ნამდვილია თუ არა? შესაძლებელია, რომ მაგრამ ჯასტინ ბიბერს თუ ერთი 700 კაცი ყავს, ისინი ყო დაგუგლავდნენ ყველა ვარიანტში, ეგეთ ყლებას არ გაუშვებდნენ. ჯასტინ ბიბერია გიორგი ლეფსი ხო არა? მაგის ტყუილი არის. ბოლო პასუხი ტყუილია. პუტინს და ლუკაშენკოს ბოლო შეხვედრაზე ლუკაშენკომ პუტინს უდიდესი მადლობა გადაუხადა, იმიტომ მისი დაზვერვის ინფორმაციით უკრაინა ზუსტად 2-3 დღეში აპირებდა ბელორუსეზე შეტევას და პუტინმა მისი ქვეყანა გადაარჩინა. ლუკაშენკო აი რა არის, იცი? აი ტრაქშო ტუალეტს ხალხს ამოისმენ და თავს რო გიქნევს. ეგეთი რამე ქონია შემთხვევა. და ახლა ეგეთი არის ლუკაშენკო რა. აი ლუკაშენკო არის მოხუცი ბაბუები როინა ხო? ხედავი, საბჭოთა დროს ვერასდროს ვერაფერს ვერ მიაღწია, ყლე იყო. ეხლა რაღაცა მოუვიდა და ეხლა წავიდა საბჭოთა კავშირი და უნდა რომ ეს კი, კი, კაცო. იქ რო ებაძრებოდა, იქ მე მგონი რომ ეგ დიალოგი იყო, არ მახსოვს ზუსტად თქო. სიმართლეა, ბოლო პასუხია სიმართლეა. 4-3, რა თქმა უნდა, ეგეთი ყლია შეჩემა, ანუ დავე 4-3 ეხლა რა გავათანაბოთ. უნგრეთში გამართა აუქციონი, სადაც საჭირო ბოთლის თავსახურებისგან შექმნილი ხე
საბჭოთა ბოთლის დასახლებული ნიმუშები გაიყიდა. შემოსული ნახასულად გადაირიცხა უკრაინის მებრძოლი გმირი რუსი ჯარისკაცების დასახმარებლად. უკრაინის მებრძოლი გმირი უნგრეთი. ტყუილია. ტყუილია. ტყუილია, ყველაზე პოლო პასუხი ტყუილია და მე წავიკითხავ. უნგრეთში აქცენტი როიდა. ა ბოლო პასუხი ტყუილია. ტყუილია. ხუთით სამი ამოვდეთ აჩიკოს მეგობრებო, გმირი რუსი ჯარისკაცი ეს სიტყვა როგორ დაწერე მაგათი ვეცი სიგმირაში. ანუ თითები რო არ მ***ნა მაგდროს. აი, თავსახურებისგან ააწყონ. ამ სეგმენტის მორალია მეგობრებო, რომ პატარა გადამოწმებითაც შეგვიძლია სიმართლე და სიცრუე გავარკვიოთ. როცა გეუბნებიან რომ რუსეთთან უნდა დავალაგოთ, ჩემი ***ე დავალაგოთ. აი, კრემლის წინ კაკრას რო გავავლოთ, ძალიან კარგი იქნებოდა. აი, ამ უკრაინის ფეიკ ნიუსები მე მაწყობს, რა თქმა უნდა, მე მიკორძოებული ვარ, იმიტომ რომ უკრაინა ხოძი არის რაღაცა იქაურ მოსახლეობასთან. აა, კაია, კაია, აი კრემლი დაეცა. მაგალითად, ფეიკ ნიუსი. რაღაცა ხო. მაგრამ გეჯმება პროსტა, მაგრამ ნიჩიო, რა ეგ დროც მომა, ცოტა ხან, ძმაო, რაღაც 5-4 დღე გვინდა, რომ დაჩოქებული ნაფოფხარი განახოთ. აი, აი განახოთ. აი, ვაფშე ინფორმაციის შეზღუდვა ერთ-ერთი საშუალება იყო ინსტაგრამი, ფეისბუქი, ვოტსაპი და ტვარ დაბლოკა, იცი? თავის ჯერით მაგით იაკეთებს კომუნიკაციას შეჭევა ანუ ეგეთი გან ინსტაგრამზე ანუ კონტაქტებზე ეხლა დამანგეთ კონტაქტებზე არის ვალერ მელაძე ისა ესა ყველანი რომ კონტაქტებზე გადასულები კონტაქტი იცი რა არის შეჭემა ფეისბუქი აი ეს აიღეს ფეისბუქი ვიზუალ და სკრინშოტეს და გადმოიტანეს აქეთ რა მეგობრებო გავედით ბოლოსკენ ჩვენი დღევანდელი მორალი ისე და ისე იყო რუსეთის დედა შევეცი უკრაინას სლავა რითი შეგვიძლია ყველაფრით უნდა შევავიწროვოთ რუსეთს. იმიტომ რომ ყველა რუსი მიხვდეს, მაგალითად რატო გადის მაგდონალდს? იმიტომ რომ პროტესტი გამოიწვიოს რუს ხალხში, რომ რატო გავიდა? ყლეო მივიდეს თავრობასთან და ურწყავს თავში რომ სირო. ნახე, დედა, მაკი არა გვაქვს. ევროპული iPhone-ი არა გვაქვს, არაფერი არა გვაქვს. რაღაცა ისევ ტრანზისტორებზე ვზივართ, ესეთი ამხელა და ასე შემდეგ რა. ეგრო დისკომფორტი რომ შეუფნათ, როგორმე რომ ტრაკი ავაწევინო და საკუთარ ტრაკზე არ იფიქრონ და ქვეყანასაც მიხედო რომ გააჯემებინონ ვალუტიას და ვიღაცა ნორმალური მოვიდეს. ყავს ნავალნის მაგალითი მე მგონი რომელიც ტიპმას ციხეშიძის ეხა მარა საკუთარ ყლელებს დაურეკა და უთხრა რომ როგორ მომკალის. იმიტომ ნიცით რა აი ყლეობები. ნავალნიზე ფილმის ხალხის უყურე ძალიან ბევრ ამის გაიგებთ რუსები ვისაც გიყვართ მიხვდებით რა არის რუსეთი რა. ა წინა გადაცემაში დაბლა იქნება ლინკი აღწერაში QR კოდის აპლიკაცია ვისაც შეგიძლიათ გადამოწეროთ ეს აპლიკაცია ზოგჯერ უძლებს ხოლმე, მაგრამ რაღაც მომენტებში აჩვენებს. და უმეტეს შემთხვევაში აჩვენებს. ეს აპლიკაცია გადმოიწეროთ და რა თქმა უნდა ამ აპლიკაციით დაასკანეროთ პროდუქტები და შიგ დედის კრემში გასთხაროთ ვლადიმერ ვლადიმიროვის, ხო, რა თქმა უნდა, შევაყაროთ. მე მგონია ვლადიმერს დავიჭერთ, ეს დაბრს დავადებ ზევიდან და ეს ზევიდან ჩავყრით ამ პროდუქტს ეს გაიხსნა და ზელენსკი ხო, ეხა ვაფშე დაან გარისკა, ჯარისკაცები რომ მოინახულა რა, მაგაზე ეს გამოცხადებული თანხ გიჯები ისინი რომ შეყარეს, გამოცხადებულია გიჯის ადმინო დაიჭრონ, ეგრე დახრუტავენ. და უნდა მორჩიო კიდევ ყველაფერი. ეგრე მგონია რა. და ის შეჩემა მიკროფონის წვანები რა, ვინახ საეჭო კაცი სტუდია ხარ, წვანე როგორი რამოჭერი მიკროფონზე. ისინი რომ პოსტაროზია, რომ უყურებენ შემთხვევით. სად უნდა იჯდეს ის თითი თანიშა. ა, მიმართა ვლადიმერ ვლადიმიროვიჩ შედედა მან თუ ვერ ავინერი პოვი, წვანე ბოლოს დამოსაჭრად, აგი ახლა პროდაქშენის მეტი რა გქონდა, მომდანდი, გაგიკეთებთ. ეგვიდე ვარ ახლა. არა, გქონდა. На самой территории Украины можно только с территории каких-то соседних государств. А ეს ვიდეო იყო. საკაიფოდ იმენა, გიჟურა, დაკეთებ და ყლე არი მეთქი. მოკლედ მეგობრებო, ამ მოიცა. დღეს სულ ეს ნახე, აუ ის რა გაჯმა, ქართული ტელევიზია. დღე აი ამას მე მაკლეზე კიდე ტოვებ და რაღაზე მისწორებ, ეს დედა კონდა ტოვე არ უნდა, მაგრამ ეს პეცენიკა არის. დღესათვის სულ ეს ყო ინფორმაცია, ვეცდებით რომ ხვალე გულები აღარ გაგიხეთქოთ. მოკლედ დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ეს არხი როგორც გითხარით, იმიტომ რომ 300000-ზე ყველაზე მალე უნდა ავიდეთ ჩვენ. არ დაგავიწერეთ ხო, გამოწერ, ანუ გავი 200000 რა პიკი არ არის, ზევით კიდე ვართ. რა მე ჩვენ ვართ თქვენ გაინტერესებს ზევით სადამდე წავალთ. და არ დაგავიწერეთ კომენტარის დატოვება, რა ხდება, როგორ ავარ, აბა? წავიდა ხშირი გადაცემი.